გაცნობთ ესე იგი. ეს არის რეულები, სადაც თქვენ უნდა ჩაწეროთ რაც დღეს დაგამახსოვრდებათ. აი რაც ყველაზე მეტად გულში მოხვდებათ, ის უნდა ჩაწეროთ. Და მე ეს მთელი ცხოვრება აღარ დაგავიწყდებათ. გასაგებია, ამიტომ ეს რეულები. Ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდხანს გემახსოვრებათ. Ამიტომ აი რო დამთავრდება, გოგონები აიღებთ ამ რეულებს, რომელსაც ჯეინი არის აწერია და ვაჟები კიდე პატარა პრინცი რო აწერია. ცოტნე, შენც ბოლოს მოდი და აიღე ეს რეული. Სახში რომ მიხვალ დღევანდელი საუბრიდან რაც დაგამახსოვრდება, მიდი და რამდენიმე წინადადება, რაც შენ გულს გაეხარდება, ჩაწერე და დღევანდელი თარიღი დააწერე და ეს დაგამახსოვრდება კარგახას. ხო ეგრე? აი იოანე ამბობდა, რომ რაც წინაზე ჩავწერეო, ეხლაც მახსოვსო. ეხლა სანამ დავიწყებდე, მინდა რომ მე ვიცი, რომ იქიდან ზოგიერთი კიდევაც უყურებს ხოლმე ამ ჩვენ საუბრებს და ამას წინათ ამერიკაში გავიცანი, მე კი არ ვიყავი ამერიკაში. მე აქ ვიყავი. გავიცანი ორი ქართველი ვაჟკაცი. თქვენაირი პატარა ვაჟები, ნიკოლოზი და შოთა და აქედან მინდა რომ მოკითხვა გადავწე ხა. ჩვენ ერთად ვართ, რაღაცა ბევრი ვართ, ქართველები აქ ვართ და იოლია ჩვენთვის უფრო მეტად სულიერი ცხოვრება და იქ ცოტა ძნელია და ღმერთი შეეწიოს მათ ოჯახს. დღევანდელი თემა არის მოკლედ ეგ ცოტა აქეთად. დღევანდელი თემა არის ბავშვებო, აი 10 მცნებას მეუყვები ჩვენ და მეოთხე მცნებაზე უნდა ვისაუბროთ ახლა ჩვენ. მეოთხე მცნება გამოითქმის ასე, რომ მოიხსენე დღე იგი, შაბათი და წმიდა ჰყავ იგი. ექვს დღე იქმოდე და ქმნე მაშინა ყოველივე საქმე შენი. ხოლო დღე იგი მეშვიდე, შაბათი არს, უფლისა ღვთისა შენის. ანუ ექვსი დღე შენ უნდა იშრომო, მეშვიდე დღე უნდა ღმერთს მიუძღვნა. მაგრამ სანამ ამას დაუბრუნდებოდეთ, მე მინდა რომ ამ ნახატებს შეხედოთ, აბა. ამ ნახატებიდან ჯერ ეს მითხარით ყველაზე ლამაზი რომელია? ეგ იმიტომ რომ ჩემი დახატული არ არის. მე უღლეს თხოვე მომეხმარე მეთქი. დანარჩენი ჩემი დახატულები. იმიტომ ხო ეგრევე გამოარჩიეთ. მაგრამ მეც ნელ-ნელა ვსწავლობ ახლა. თქვენ რას გაიგებთ არ ვიცი, მაგრამ მე რომ ნელ-ნელა ხატვას ვისწავლი, ამაში დარწმუნებული ვარ. რა ხდება აქ, აი ერთი შეგიძლიათ მითხრათ? ბოქს რინგია, ხო, რინგზე არიან ასულები და აქ ახლა რა ხდება ხოლმე? რამდენი ხანი ჩხუბობენ ხოლმე დაახლოებით? ნახევარ საათი? ხო, შეიძლება 20 წამი გრძელდება და თავდება იქ. შესვენებები აქვთ ხოლმე? კუთხეებში დადგებიან ხოლმე, წყალს მიასხავენ, ცოტას გააგრილებენ ხო? თუ რამე გახეთქილი აქვთ წარბი, უცბად მოუშუშებენ ხოლმე, არა? და ცოტა ხასიათზე მოიყვანენ ხოლმე და გამოუშვებენ ახლიდან საბრძოლელად, ხო ესეა? ხო. აი მაგალითად ავტორ ბოლარუა ხოლმე, მანქანების შეჯიბრი, სხვანაირად რო თქვათ. იქ არის ხოლმე, რომ ეს მანქანა უცბად ბოქსებში შევარდება ხოლმე, არა? რას უკეთებენ ხოლმე იქ? ბორბლებს უცვლიან, საწვავს ჩაუმატებენ. ეხლა საწვავი რო არ ჩაუმატონ, რა მოუვა ამ მანქანას? ბენზინი აღარ გაჩერდება. გაჩერდება. ხო, აი ამაშია საქმე. მაგას რო ჩვენ ყველანი ხვდებოდეთ, ეხლა რასაც თქვენ ხვდებით, პატარები, დიდები რო ხვდებოდეთ, არა? ძალიან კარგად იქნება საქმე. მაგრამ ჩვენ დიდები ვერ ხვდებით. აი ეხლა მეოთხე მცნებაზეა საუბარი. მოდი ჯერ დავიწყოთ იმით, რომ რატო მაინც და მაინც შაბათი? რატო უნდა ყოფილიყო? და ეს შაბათი დღევანდელ დღეს არის კვირა, ბავშვებო. აი ეს შაბათი რატო შაბათს უნდა დაესვენა? ძველი აღთქმის პერიოდში ადამიანს დღეს კვირა დღემ შეცვალა და რატო, რა მოხდა ნეტა ესეთი კვირა დღეს? ხო და რატო? ო, ქრისტე აღსდგა.
და ღვთისმსახურების დღეც ამიტომ არის განსაკუთრებული, იმიტომ რომ თითოეული კვირა არის იგივე აღდგომის დღე. და კვირა დღემ იმემკვიდრა ის მნიშვნელობა, რაც ჰქონდა შაბათს. გესმით? ცოტნე რომ ეკლესიაში ხარ? მერე ეკლესიაში, ძალიან კარგი. ეხლა რატომ მოხდა ეს? აი ღმერთმა ხო მთელი სამყარო შექმნა 7 დღეში, ასე ვთქვათ. ხო, ასეთი სწავლება გვაქვს. პირველ დღეს შექმნა ღმერთმა ნათელი. მე ძალიან ესე მარტივად ჩამოვწერე აქ, რომ თქვენთვისაც გასაგები იყოს, ამას ახლა არ გავშლი და ამაზე არ ვისაუბრებ რა როგორ. მეორე დღეს შეიქმნა ხილული სამყარო, ანუ რასაც აი ცა, ხილული ცა. მესამე დღეს გაიყო მიწა და წყალი, რომელიც მანამდე არეული იყო ერთმანეთში და აღმოცენდა მცენარეები. მეოთხე დღეს შეიქმნა ციური მნათობები, ზე, მთვარე და ვარსკვლავები. მეხუთე დღეს მერთმა შექმნა თევზები და ფრინველები და მეექვსე დღეს შექმნა ცხოველები და ბოლოს, ყველაზე ბოლოს შექმნა ამ სამყაროს გვირგვინი. ვინ არის ამ სამყაროს გვირგვინი? ადამიანი. მეშვიდე დღეს დაისვენა. ასე წერია: განისვენა ყოველთაგან საქმეთა მისთა. აი ხლა ეს დაისვენაზე უნდა ვთქვა, თქვენ როგორ გესმით? აი ღმერთმა დაისვენა რას ნიშნავს? აი ადამიანი რატო ისვენებს? იმიტომ რომ დაიღალა. როგორ? მეტი ვის ადამიანს? რომ ადამიანი რომ დაიღლება, მეტის კეთება აღარ შეუძლია, მართალია. იმან თუ არ დაისვენა, თუ არ ჭამა, ანუ დაღლა რას ნიშნავს? ჩვენ რაღაც ენერგია გქონდა და გამოგვეცალა ეს ენერგია. აი წარმოიდგინეთ, ახლა ტელეფონები ხო ძალიან გიყვართ. ტელეფონი რამდენ პროცენტზეა ხოლმე რომ დაიტვირთება? 100%-ზე, აი 5-ზე როა და 4-ზე, უკვე ის მერე ფანარსაც ვეღარ ჩართავ, ხო მართალია? რაღაცა ვიდეოს ვერ გახსნის. ვე ის დაიღალა და ვეღარ, თუ არ დატვირთე, ის უკვე ვეღარაფერს გააკეთებს, გამოირთვებ. ადამიანიც ესე ენერგია იკლებს. ამიტომ მას სჭირდება რომ აღიდგინოს ეს ენერგია და ჩვენ რა ვთქვით, რომ ყველაზე უკეთესად როდის აღიდგეს ადამიანი ენერგიას? როცა 10 საათზე დაწვებაო. პატრიარქის შევადარიგება გახსოვთ? 12 საათამდე ძილი, 1 საათი უდრისო, 12-ის შემდეგ 2 საათი ძილს, აი დასვენების მხრივ. 10-ზე თუ დაწვება, წარმოიდგინეთ, 12-ამდე ხო 2 საათია, მაგრამ ნამდვილად შეიძლება 4 საათს უდრის. ხო და მაგრამ ღმერთი ესე იღლება, რომ აი დასვენება დაჭირდა. აბაი, რას უნდა ნიშნავდეს? მე აი თქვენგან მინდა რომ თქვენი აზრი გავიგო. რა შეიძლება ნიშნავდეს, რომ იმიტომ რომ ადამიანს დაესვენა, არა ამ სიტყვებში რაღაც კიდე სხვა რაღაც ჩანს. ადამიანს მიანდო თვითონ დედა. მიანდო ადამიანს? მაგრამ არ მთლად ეგრეც არა, თვითონ მზრუნველობს. უფალი განაგებს ყველაფერს. კი ბატონო, ადამიანს ჩააბარა, ინაყოფიერეთ, გამრავლდით და დაეუფლეთ ქვეყანასო უთხრა. ანუ აქ დაისვენა ნიშნავს, რომ აი ხო ყველაფერი შეიქმნა, ნახეთ. მთელი სამყარო შეიქმნა, მცენარეები, ცხოველები, ყველაფერი და მეშვიდე დღეს დაისვენა ნიშნავს, რომ ახალი აღარაფერი აღარ იქნება. ანუ რაც შეიქმნა, ამის გარდა ახალი არაფერი არ იქნება. შეიძლება ადამიანმა გააკეთოს, აი მაგალითად ეს მაგი და გაკეთებულია რისგან? ხისგან არის გაკეთებული, მაგრამ ეს ხე უკვე მაშინ შეიქმნა, გესმით? აი რაც მაშინ შეიქმნა, იმის ახალი უკვე აღარაფერი აღარ იქნება და ამას ნიშნავს, რომ ღმერთმა დაისვენა. ოღონდ ნახეთ უფალი მე რას ამოსახარებაში: მამა ჩემიო, მოაქამომდე იქმსო და მეცა ვიქმო. ანუ ესენი თითქოს ერთმანეთს ეწინააღმდეგება, მაგრამ რას ნიშნავს? რომ ახალი არაფერი არ იქნება, მაგრამ ღმერთი დღესაც ზრუნავს სამყაროზე, თავის მიერ შექმნილ სამყაროზე ზრუნავს. ამიტომაც ეს მეშვიდე დღე არის სწორედ შაბათი. იმიტომ რომ კვირა სახარებაში მოხსენიებულია ერთ შაბათად. აი ჩვენ ხო ვიწყებთ ორ შაბათი, სამ შაბათი. კვირა არის ერთ შაბათი. მაგრამ აღდგომიდან გამომდინარე, აი შაბათის წესი იმემკვიდრა კვირა. ეხლა როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი კვირა დღეს? აი მაგალითად ერთ ასეთ ამბავს მოგიყვებით ეხლა. რა იცი, მე მინდა რომ სწორად გავიგოთ, ერთი რომ კვირას უნდა დაისვენოს და მეორე ის, რომ ძალიან ფანატიკური დამოკიდებულება არ უნდა ქონდეს. კვირას რატო უნდა დაისვენოს? იმიტომ რომ
ექვსი დღე რო შრომობს ადამიანი, მეშვიდე დღე თავის სულს უნდა დაუთმოს. ერთი ასეთი ამბავი იყო, რომ ერთ კაცს რაღაცა გაჭირებული იყო, მე ხა კარგად არ მახსოვს, მაგრამ შინაარსია თავად. გაჭირებული იყო და მეორეს თხოვა ფული მიეცა და ამან ადგა და ეს ადგა და ორი მონეტა მისცა. სულ 7 ქონდა. მერე კიდე ორი მისცა, ანუ სულ მერე საბოლოო ჯამში 6 მისცა. Da ეს მთხოვნელი ადგა და მეშვიდეც წაართვა. ახლა თქვენ როგორ ფიქრობთ, რისი ღირსია ესეთი ადამიანი, რომელსაც 6 მონეტა მისცეს და მეშვიდე ძალით წაართვა? Არა. ხო, დაი ჩვენ ვართ არაფრის ღირსი. იმიტომ რომ ღმერთმა 6 დღე მოგცა იშრომეო გითხრა და მეშვიდესაც ვართმევთ. არა, მეშვიდე დღესაც უნდა ვიშრომო. ამას წინათ აი გამოვიარე საკათედრო ტაძართან და აიხაც მინდა ვთქვა უშინათ თქვი წირვაზე. აწერია ასეთი რამ, აი ესე ზუსტად როგორც არის ესე აწერი. კვირა, აი ესე ჯვრები, დასვენება. და აქ დავლა კიდე არის წმინდა გიორგის ხატი. და მე ძალიან გამეხარდა, რომ არიან ასეთი ადამიანები დღესაც, რომ ამბობენ, რომ კვირა არის დასვენება და დამთავრდა. გესმით? ხო, შეიძლება თქვას, რომ მოდი კვირასაც გავაღებ ამ მაღაზიას, ბევრი ვიშოვო, ხალხი შემოვიდეს, მაგრამ ის ღმერთზეა მინდობილი. და ჩვენ როგორ ვამბობდით, გახსოვთ, რამდენადაც ადამიანი ღმერთზეა მინდობილი, ღმერთიც ისე წყალობს ადამიანს. ესე არ არის? ეხლა მაგალითად, აი ადამიანს რო ყავდეს, ესენი რეებია, აბა? თხა და ცხვარი. აა, ესე იგი რაღაცა გავს, ხო? ახლა რა განსხვავებაა თხასა და ცხვარს შორის? ცხვარი დამჯერია, თხა არა. წარმოიდგინეთ, რომ ესენი არიან ერთმანეთის ტრები. ერთმანეთის ტრები არიან. და გეუბნებიან, რომ ამ თხასო აჭამეო 6 ჯამი საჭმელიო. და ამ ცხვარს ერთიო, ყოფნის ერთიო. თუ ერთ საჭმელ ეყოფა. ეხლა ჩვენ თუ ამ ცხვარს წავართმევთ ამ ერთ ჯამსაც და იმასაც თხას დაუდგამთ, მერე რა მოხდება თქვენი აზრით, ა? შეიძლება დარჩება და ეს მოერევა რა. თხა მოერევა, ხო? წარმოიდგინეთ, რომ ეს თხა არის ჩვენი ხორცი. ჩვენ ხო ხორცი გვაქვს და სული გვაქვს, არა? ოხო, ორივე გვაქვს. და ეს ცხვარი არის ჩვენი სული, რომელიც ბუნებით არის თვინიერი, მორჩილი და ქრისტიანი კიდე ბუნებით, ყველა ადამიანის სული. ეხლა თუ ამ ცხვარს წავართმევთ იმ ერთ ჯამს, რომელიც მას ჰქონდა განკუთვნილი, მოკვდება ხომ მართალია? ესე იგი რა გამოდის? ღმერთმა გითხარ, რომ 6 დღეო, ანუ 6 ჯამი აქ რაც იყო, 6 დღეო შენს ხორცს მოახმარეო და 1 ჯამიო, 1 დღეო მოახმარეო შენს სულსო. და ჩვენ თუ დავუშვათ კვირა დღეს ტაძარში არ მოვალთ, აღსარებას არ ვიტყვით, არ ვეზიარებით, ჩვენი სული, ეს ჩვენი სულის საკვებია, გესმით? ეს კვირა დღე ამიტომ მოგცა ღმერთ, ჩვენი სული მოკვდება. და ხო გითხარით, რომ ესენი ერთმანეთს ეჩხუბებიან? აი სამოთხეში სანამ ადამი ცოდით დაეცემოდა, ჩვენი ხორცი და სული ერთმანეთს არ მტრობდნენ, შეხმატკბილებულად იყვნენ. რაც უნდოდა ერთს, ის უნდოდა მეორეს. მაგრამ აი ცოდვით დაცემა რომ მოხდა, ესენი აი უკვე ერთმანეთის პირისპირ არიან. მანამდე ერთი გზით მიდიოდნენ ჰარმონიულად. ეხლა ერთმანეთს ეწინააღმდეგებიან. რაც უნდა ჩვენს ხორცს, ჩვენ ხორცს რა უნდა? წამოწვეს, დაისვენოს, იქეიფოს, დრო ატაროს, მაგრამ სულს ეს არ სიამოვნებს. სულს სიამოვნებს, განმარტოვდეს, ილოცოს, სიკეთე აკეთოს, გესმით? სხვაზე იზრუნოს, მაგრამ ხორცი ეწინააღმდეგება. ეს ეწნახე რა ხელარქები აქვს, აი ხელარქები აქვს ჩვენ ხორცს და ეწინააღმდეგება არ უნდა, რომ ეს გააკეთებინოს. მაგრამ მეორე მხრივ, თუ ამას არ ვაჭმევთ იმ 6 ჯამს, როგორც ჰქონდა განკუთვნილი, და 7-ს ამას ვაჭმევთ, ამას რა მოუვა? მოუდება. ხო, და არც ეს არ შეიძლება. ორივე, აი კიდე სხვა მაგალითი რომ
გამოვიყენოთ. აი ჩვენ გახსოვთ ადრე თავისუფლებაზე რო ლაპარაკობდით. ხედარი და ცხენი გახსოვთ რომელი რა იყო? ა თავისუფლებაზე რო ამბობდით. ჩვენი სული და ხორცი მეთქი რო ამბობდით. სული ხო ხორცს მართავს, უნდა მართავდეს არა? და სული რომელი იქნება, მხედარი თუ ცხენი? ხედარი. ხედარი იქნება, წარმოიდგინეთ, ეს არის ჩვენი სული. ეს არის ჩვენი ხორცი. და ესენი, ესენი მიდიან, მოდი ეს წავშალოთ. ან იყოს ასეც. ესენი მიდიან, მოკლედ აი მიდიან ესენი ხორცილში. ხო კარგია ხორცილი. სიხარულია, ზეიმია, ყველა სუხარია, არა? აი ესენი, ეს კაცი მიდის ხორცილში, მოკლედ და ცხენი ჭირდება. შორი მანძილია გასავლელი. ეხლა წარმოედგინეთ, აი როგორც ამას ჭირდებოდა, რომ 6 უნდა ეჭამა, ამასაც ჭირდებოდა. თუ არ აჭმევს ამ ცხეს, შეძლებს რომ ხელა გზა გაიაროს, ვერ შეძლებს. ამიტომ ადამიანს ჩვენ სხეულსაც ჭირდება გამოკვება. მაგრამ თუ სული არ გამოკვებეთ, მარტო ცხენი რომ მივიდეს ხორცილში რა გამოა? ხო, ცხენს რა უნდა, ცხენი ვერ იცეკვებს იქ არა, ვერაფერს გავერდალებს, ვერ შეჭამს. მარტო საჭმელებს შეჭამს. ამიტომ საჭირო არის, რომ ადამიანმა 6 დღე პატიოსნად იშრომოს და მე-7 დღე დაუთმოს თავის ხორციელ, თავის სულიერ საჭიროებებს. აი სხვათა შორის, აი როდესაც ღმერთმა ეგვიპტიდან გამოიყვანა ისრაელი თავისი რჩეული ერი, ისინი 40 წელი უდაბნოში დახეტიალობდნენ, სანამ აღთქმულ ქვეყანაში შევიდოდნენ და მათ რომ მოშივდათ, ჩვენ ამაზე ადრეც გვისაუბრია. ზეციდან რა წამოვიდა? მანანა. რა იყო ეს მანანა? ხო, ზეციური პური. ზეციური პური. ხო, ვისაც როგორი მოწონდა, ისეთ ჭამდა, რა, გემ ვიღაცას ლაშე, ლაშე, ვიღაცას ტკბილი, ტკბილს ჭამდა. და რა თვისებები ჰქონდა, ხო არ გახსოვს, აბა? შაბათის გარდა ყველა დღეს მოდიოდა. შაბათს რატო არ მოდიოდა? იმიტომ რომ შაბათს ადამიანს თავის სულზე უნდა ეზრუნა, რა? და პარასკევს მოდიოდა ორი იმდენ. ეხლა მე ერთი რაღაც მინდა რომ გაჩვენოთ. ერთი რაღაც სახარები და მინდა რომ გაჩვენოთ. ერთხელ მაცხოვარი მივიდა ერთ-ერთი ტბის პირას, გენესარეთის ტბასთან. და იქ იყო მოწაფეების სხვა რამე. იქ იყო მოწაფეების ნავები, ისინი მთელი ღამე თევზაობდნენ. და ამ თევზაობისას ვერაფერი ვერ დაიჭირეს, მოკლედ. მთელი ღამე ვერაფერი ვერ დაიჭირეს. მიცადე ნახოთ ერთი. აი, გონი ეს არის. ერთი ნახოთ აბა. აი, მოკლედ ეს არის. მაცხოვარი მივიდა და ჩაჯდა სვიმონ პეტრეს ნავში და უთხრა, რომ ცოტა შეაცურეო ნავიო შიგნითო და ამ ნავიდან ახლა წარმოედგინეთ, აქ მარტო 4 ადამიანი ხატია, მაგრამ მთელი სანაპირო ესე სავსეა, ბევრი ხალხია, უამრავი ხალხი და მაცხოვარი ასწავლის, უქადაგებს, ეუბნება რა როგორ უნდა მოიხსნა, რომ სული გადაირჩინოს. მაგრამ სულზე რო იზრუნა, მერე მათ ხორციელ საჭიროებაზე ზრუნავს და პეტრე მოციქულს ეუბნება, რომ შეაცურეო ნავიო ხრმათო და ნავის მარჯვენა მხარეს ჩააგდეთ ბადეო. და ახლა პეტრე მოციქული ეუბნება, რომ სათევზაოდ ყოფილ ხართ? აი, რომელი დროა ყველაზე კარგი თევზაობისთვის? ღამე, ღამე. ყველაზე კარგად თევზაობენ ღამე. ხო და ეს მოციქულებიც ყველაზე მივიდნენ და ღამე თევზაობენ და ვერაფერი ვერ დაიჭირეს, მოკლედ. და დილით უფალიობნევა, რომ შედითო და ჩააგდეთ ეს ბადეო და პეტრე მოციქული ეუბნევა. ჩვენ რას ვეთყოდით პეტრე მოციქულის ადგილზე? უფალო, მთელი ღამე ვითევზავეთ და ვერაფერი ვერ დავიჭირეთ და ეხლა რაღა უნდა დავიჭიროთ, ვარა? თან იმ ადგილზე, სადაც მთელი ღამე ითევზავეს, იქ ეუბნევა უფალი, რომ აი ჩააგდეთო და დაიჭერთ. მაგრამ პეტრე მოციქული ეუბნევა, რომ რადგან შენ გვეუბნევიო, ჩავაგდებთ და დავი შენი მორჩილებითო და
ჩააგდეს და იმდენი თევზი დაიჭირეს, რომ აი ბადეები უწყდებოდათ. მერე დაუძახეს მეორე ნავში მოციქულებს და ისინი მიეხმარნენ და ძლივს ამოიყვანეს ნავებზე და ეხლა ეს ნავები იძირებოდა. იმდენად ბევრი იყო თევზი და რატო იყო ეს თევზი ეხლა ბევრი თქვენი აზრით? რატო დაიჭირეს? მთელი ღამე ვერ დაიჭირეს, მაგრამ ეხლა დაიჭირეს. რატო მოხდა აბა? ჰა? ორშაბათი იყო? ორშაბათი კი არ იყო, რომ დაუჯერეს, ამიტომ დაიჭირეს. უფალს რომ დაუჯერეს, ამიტომ დაიჭირეს. და უფალი რომ გეუბნება, რომ შენ კვირა დღეს შენ სულზე იზრუნე და მე ორშაბათსაც მოგცემ იმას, რაც შენ გჭირდება. სამშაბათს მოგცემ. არ შეუძლია ღმერთს რომ მისცეს? ხო შეუძლია. რა მნიშვნელობა აქვს ეს დღეები ჩვენთვის არის, თორე ღმერთის წინაშე დრო კი არ არის. იქ მარადიულობა. ეს ჩვენთვის არის ორშაბათი და კვირა და სამშაბათი, რომ გამოვეკიდებით გინდა თუ არა დღეს თუ არ ვითევზავეთ და დღეს თუ არ რაღაცა არ გავაკეთეთ, მერე ვიღუპებით, ესე გონია. ნახეთ, აქ რა ხდება, აბა? ერთხელ, როდესაც კიდევ სხვა დროს უქადაგებდა მაცხოვარი, ძალიან ბევრი ადამიანი იყო შეკრებილი და ბოლოს მათ ხორციელ საჭიროებაზე ზრუნავს უფალი და უნდა დააპუროს ახლა ესენი, აჭამოს. გაიკითხეს, გამოიკითხეს და არაფერი არ აქვს ხუთი პურისა და ორი თევზის გარდა. არა და ხალხია ძალიან ბევრი, მარტო მამაკაცები, ქალების და ბავშვების გარდა არიან 5000. ეხლა აი წარმოიდგინეთ, აი აქ ქალების და ბავშვების გარდა რამდენი მამაკაცი, აი დავშოთ, აი ვაჟები რამდენი ხართ. ხო? და თქვენ რო 5000 იყოთ, აი ბავშვები და გოგონები და დედები რამდენად ბევრი იქნებიან, არა? არა და 5 პური აქვს მეტი კი არა. მაგრამ აი უფალმა ისე გაამრავლა ეს პურები, რომ სულ ყველა ხო დაპურდა. და კიდე 12 გოდორი, რაც მორჩათ და ვერ შეჭამეს, 12 გოდორი აავსეს და წამოიღეს უკან. ეს 12-ს თავისი მნიშვნელობა ჰქონდა. ერთი იუდასაც შეხვდა. იუდამაც მოიკიდა ზურგზე ეს გოდორი და წამოიღო. რატო? იმიტომ რომ მაცხოვარმა რა უთხრა ამეთი, რომ აი ამხელა სასწაული აჩვენა იუდასაც. მაცხოვარმა ხო იცოდა, რომ ის მერე გაყიდიდა. ამიტომ ამითიც მკურნალობს მაცხოვარი მას, რომ როგორმე გადარჩეს. მაგრამ მაინც იუდა ბოლომდე უექიმებელი დარჩა და განუკურნებელი დარჩა. აი როგორც ჩვენ გჭირდება 6 დღის შრომის მერე, ეხლა ეს 6 დღე, პატარა 6 დღე ხო არ არის, ყოველ დღე 1000 გვარი განსასწრებით არის, სავსე ტკივილით, გაუგებრობით, დაბნეულობით. ცოდებს ჩავდივართ და გვამძიმებს, ხო მართალი? ყოველდღიურად და გინდა რომ რაღაცა დაისვენო ერთი დღე, მიხვიდე მოძღვართან, ესე ხატონად თუ ამობ, კალთაში თავი ჩადო და იტირო, რომ აი უფალო, მე ამითი და ამითი ვერ გიერთგულე. ვერა ვარ ესეთი ქრისტიანი რა. აი ეს შემეშალა, ის შემეშალა, ასე ვამბობდი, ისე მოვიქეცი. და ეს სული დამძიმებული რო არის, გათავისუფლდეს ამით. როგორც ახლა აი რინგზე რო არიან, ეს რო დადგება თავის კუთხეში, ხო ცოტა მოასულიერებენ რა. წყალს შეასხავენ, ცოტა გააგრილებენ, ცოტა ხასიათზე მოიყვანენ, ბრძოლის უნარიანი გახდება, რომ ახლიდან დაიწყოს მეორე რაუნდი, მესამე და ასე შემდეგ. თუ ამას არ გააკეთებს, მაშინ ის დაეცემ. მაგრამ ახლა მეორე მხარე. ერთი უკიდურესობა ის არის, რომ ადამიანი ტაძარში არ მიდის კვირა დღეს. მეორე უკიდურესობა რა არის ახლა? ახლა ნახეთ. აი ეს არის, წარმოიდგინეთ, რომ არის მონასტერი. ეს არის ამათი საცხოვრებელი სენაკი. ეს წინამძღვარია ამ მონასტრის. ეს ლოცულობს, რომ უფალო შეიწყალეო ჩემი ბერებიო და აცხოვნეო. ის ხო ზრუნავს და ეს წინამძღვარია და იმ ბერებზე, რომელიც მონასტერში ცხოვრობენ, ზრუნავს და ფიქრობს, რომ ლოცულობს მათთვის ღმერთო, შენ შეიწყალე ისინი, აცხოვნე ისინი, დაეხმარე. ერთხელაც სხვა რომელიღაც მონასტერში იყო დღესასწაული. და ამ წინამძღვარმა თავისი ბერები გაგზავნა თავისზე ადრე. ესენი მიდიან და გზაში დაინახეს ერთი ძის დაგდებული ადამიანი, რომელიც აი რას ევედრება? დამეხმარეთ, ვამათეობნევ. არა და დღესასწაულია ესენი კვირა,
კვირა თუ რაცა დიდი დღესასწაულია და მიდიან მონასტერში, სხვა მონასტერში დღესასწაულზე. Და ესენი ეუბნებიან რომ ჩვენ არ აქვთ ძალიაო, წირვაზე მივდივართ. Და გაიარეს და წავიდნენ. Მერე მივიდა ეს წინამძღვარი ამ გაჭირებულთან და მასაც ეუბნება რომ დამეხმარა. Და ის მან გაიხადა თავისი ანაფორა, დააწვინაზეთ და მოისა ზურგზე რომ უნდა წაიყვანოს და სინამდვილეში ეს უფალია. Და ის ეუბნება ამ წინამძღვარს რომ აიო შენო მევედრებიო, შენ ბერების შესახეფო რომ შევიწყალო ისინი ვაცხოვნო. Მაგრამ ისინი არ არიან ისეთები როგორიც შენ ხარ. გესმით? ანუ აქ რა ჩანს რომ დაუშვათ ახლა მე ვიცი რომ კვირა დღეა და წიროზე მოვდივარ, მაგრამ უცბად გავიგე რომ ჩემი მეზობელი ცუდად არის. Და წამალი ჭირდება, რომ აი მე უნდა მიუტანო მოკლედ. მე თუ ვიტყვი ახლა ჩემს გულში რომ დღეს კვირა დღეა და ახლა ტაძარში უნდა წავიდე და არ შეიძლება ცივის გაცდენა და მას წამას არ მიუტან. Არც ეს არ შეიძლება. გესმით? ესეთ დამოკიდებულებას არასდროს, ესეთ ფანატიზმი. შეიძლება კვირა დღეს წახვიდე წირვაზე. ზოგი ასეც ამბობს, რომ კვირას თუ სახლში მოვალ, არაფრის გაკეთება არ შეიძლება. Არც ეს არ არის სწორი. კვირა უქმეა. უქნარობის დღე კი არ არის. უქმეა, რომ შენ სულზე უნდა იზრუნო პირველ რიგში. Და მერე თუ ვინმე შენი დახმარება უნდა, იმასაც უნდა მიეხმარო. გესმით? ახლა ბო თქვენ მითხარით წინა გაკვეთილზე რა ჩაიწერეთ? აბა ვინ რა ჩაიწერა რა და გამახსოვრდა? აბა რა მოხდა? ასე ათას მოწამეზე, ხო? აი დღევანდელი გაკვეთილიდან რა გაიგეთ? აბა სანამ გავაგრძელებთ ეგ გითხარით. აბა ექვსი დღე უნდა ვისრომოთ და მეშვიდე დღე ჩვენ სულზე ზრუნას დაუთმოთ. ხოთაშორის ძელახტმაში იყო ასეთი რამე. მოსე წინასწარმეტყველმა დაინახა რომ ერთი კაცი შაბათ დღეს შეშას აგროვებდა და მოიყვანა და ქვით ჩააქოლინა ეს კაცი, მოკლევინა. ახლა ჩვენ შეიძლება ვთქვათ რომ როგორი სისასტიკეა, რატო გააკეთა ეს მოსე წინასწარმეტყველმა. Მაგრამ რატო გააკეთა, იცით, ძველი აღთქმის ეკლესია ჩამოყალიბების პროცესშია და აქ თუ ვიღაცამ ჩვეულებრივ ამბათი ჩათვალა, რომ შაბათ დღეს, ანუ იგივე დღეს, კვირა დღეს უნდა გამოვიდეს და ისიც ისრომოს, ამითი უკვე მთელი ერი დაიღუპებოდა. და დღეს ახლა ჩვენ რო გავიხედოთ გარშემ, რამდენი პრობლემაა, რამდენი ადამიანი მწუხარებს, რამდენს ტკივილი და განსაცდელი აქვს. მაგრამ შეიძლება არავინ არ უკავშირებს იმას, რომ მე კვირა დღეს წირვა-ლოცვას ვაცდე. შეიძლება ეს პირდაპირ იმ წუთში აღარ ხდება უბედურება, მაგრამ კვირა დღეს გაცდენილი წირვები ადამიანის ცხოვრებაში ძალიან ცუდად აისახება. გესმით? ამ დროს უნდა ადამიანი მივიდეს და უნდა თავის სულზე იზრონოს. სხვანაირად მე ოჯახში, აი დაუშვათ ოჯახში უსიამოვნება, რაღაცა დაძაბულობა. რამ გამოიწვია ეს დაძაბულობა? იმიტომ რომ ჩვენი სული დასუსტდა, ჩვენი სული მოკვდა, ეს ცხვარი მოკვდა. ეს ცხვარი თუ მოკვდება, დამთავრდა მერე ოჯახის წევრები ერთმანეთს როგორ გაგაუგებენ. მარტო ხორციელი მიდრეკილებები შეიძლება რომ მშვიდობა იყოს. გახსოვთ წინაზე კერპებზე რო საუბრობდით? კერპებზე რო საუბრობდით, გახსოვთ? აი ეს კერპთაყვანის ცემელი ორი ადამიანი ერთმანეთს როგორ გაუგებს? ხო ვერ გაუგებს. პირიქით, თუ დაძაბულობა, თუ ორივე ეგოიზმია, ეგოისტია, თუ ორივე ამპარტავანია, ორივე ვერცხლის მოყარეა, ორივე მუცელზე ფიქრობს მარტო და საკუთარ აზრშია გაკერპებული. ანუ მათი ხორციელი მიდრეკილებები ესეთია და სულიერად არავინ არ ფიქრობს, იმიტომ რომ მკვდარია ეს სული. იმიტომ რომ არ აჭმევენ ამ სულს. გესმით? სულის საკვები რა არის? აი თქვენ შეგიძლიათ მითხრათ სულის საკვები რა არის? აბა, მოდი ნინი შენ მითხრა.
ლოცვა, მარხვა, ზიარება, კიდე აღსარება, კიდე რა შეიძლება იყოს სულის საკვები? სიკეთის გაკეთება. ხო, გულუხად სიკეთის გაკეთება, კიდე ცოტნე, კიდე რა შეიძლება იყოს სულის საკვები? კვირა დღეს ეკლესიაში სიარული, აბა? გაჭირებულის დახმარება. და ადამიანი ამებს თუ არ აკეთებს, მისი სული მოკვდება. შეიძლება გარეთ გავიდეთ ახლა, უამრავი ადამიანი დადის, ხორციელად ცოცხალია, მაგრამ მათი სული მკვდარია. გესმით? იმიტომ რომ ამ საკვებს არ აძლევენ საკუთარ თავს. საკუთარ თავს აკლებენ ამ საკვებს. სახარების კითხვა კიდე სულის საკვები. ახლა ერთი შეკითხვა იყო. ალექსანდრეს შეკითხვა იყო ასეთი, სად დავდე აღარ მახსოვს. იქა წერა რომ რას ნიშნავსო კორინთელთა და მეორე კორინთელთას მეექვსე თავიო, ხო? ახლა ეს კორინთელები ვინ არიან? საქართველოსიც კი არიან გვარი კორინთელები, მაგრამ ეს მათ მიმართ გაგზავნილი წერილი კი არ არის. საბერძნეთში იყო ქალაქი კორინთო და პავლე მოციქულმა მათ მისწერა წერილი. ეპისტოლე იგივე წერილია ქართულად. და მეორე რო აწერია, ნიშნავს რომ მეორე წერილია ეს. ანუ მანამდე პირველი წერილი მისწერა. კორინთოში ხო ცხოვრობდა პავლე მოციქული, ქადაგებდა ქრისტიანობასთან. კორინთოდან რო წამოვიდა, ამ კორინთელებს მრავალი შეკითხვა გაუჩნდათ ქრისტიანულ აი საკითხებთან დაკავშირებით და ეხლა მაშინ არ იყო არც ტელეფონი, არც ინტერნეტი, ხო ვერ გააგებინებდა ისე და ამიტომ პავლე მოციქულმა დაწერა წერილი, მათ შეკითხვებზე პასუხები გასცა და გაუგზავნა კორინთოში პირველად. მერე მეორეთი წარმოიქმნა ეს რაღაცა გაუგებრობა, კიდე დაწერა წერილი, გასცა პასუხები და გაუგზავნა. და ეს თავებად მერე დაიყო ბავშვები. თავებად და მუხლებად ეს წერილები მერე დაიყო, რომ თემატურათაც არის და თან ჩვენთვის უფრო ადვილად გასაგები რო იყოს. ეს მერე დაიყო. სულ არის 14 ეპისტოლე პავლე მოციქულის. ზოგი ქალაქების მიმართ არის გაგზავნილი, აი როგორც იყო იგივე კორინთო, რომაელების მიმართ არის გაგზავნილი, მაგალითად კიდე იყო კონკრეტულად პიროვნებების მიმართ გაგზავნილი, ფილიმონის მიმართ, ტიტეს, ტიმოთეს მიმართ და ასე შემდეგ. აი ამას ნიშნავს ეს კორინთელთა მიმართ ეპისტოლე. და ეს ჩვენთვის არის აუცილებელი, ეს ახალახმის წიგნებში შედის. გახსოვთ წმინდა წერილზე რომ ჩვენ ვიდეო გავაკეთეთ, ვის შეხვდა ეს ნეტა? ხო არ გახსოვთ ეპისტოლე რას ნიშნავდა? შენ მე მგონი ანა, ხო? ეპისტოლე რას ნიშნავდა? წერილს. წერილს. კარგი, მოდი აბა დღეს რაღაცნაირად. ძიმე დღე იყო დღეს და ესე ადრე დავამთავროთ. ხან განსაცდელებია, ხან სიხარულია. თუმცა ერთი რამე მინდა ვთქვა, სანამ დავამთავრებ, ამას სხვებიც ხო უყურებენ ხოლმე. ზოგჯერ ისეთი ბტყებტყელი კომენტარები მოდის. თუ არ გინდა შვილო, აიღე და გადარდე. რა გინდა? ჩვენ ვეწალებით რაღაცას, ხომ არ თალია? ვეწალებით, რომ ერთად რაღაცაზე ვისაუბროთ. და პირველ რიგში ეს არის მრევლისთვის. თუ ვინმეს არ უნდა, გადარდე რა სხვაგან. არა მკითხე, მიამბეო, როგორ არის? ხო და ტვინ გეკითხება კაცო, შენი აზრი გამოთქვა, გამოხტე და შენი აზრები ახლა აფრქვიო იქ. მე რაღაცას ვეწვალები, იმიტომ რომ ამას ფიქრობ, რომ საჭიროა და ვისაც არ უნდა რა ვიყოთ, ჩვენ ვერავის ვერ დავაძალებთ. გესმით? ვიღაც ნახავს სარგებელს იპოვის, არც შექება არ გვინდა და არც ტაშის დაკვრა არ გვინდა, ეგრე არ არის არიქა და ესე, მაგრამ არც ის არ გვინდა, რომ ვიღაცამ გამოხტეს და თავისი აზრები აფრქვიოს და მოწამლოს აქ ხალხი, არც ეს არ გვინდა. ამიტომ ღმერთმა უშველოს ყველას რა, ჩვენც ღმერთი შეგვეციოს. დავამთავროთ.